ადვოკატების უშედეგო მოთხოვნის შემდეგ კარტოგრაფების გახმაურებულ საქმეზე პროკურატურამ ირაკლი ღარიბაშვილი უწყების ინიციატივით გამოკითხა. ადგვერდიან ჩვენების ოქმში თავდაცვის ყოფილი მინისტრი არ ახსენებს ბიძინა ივანიშვილს და არც მიხეილ სააკაშვილს, რომელსაც სატელევიზიო ეთერებში კარტოგრაფების საქმეზე საუბრისას მოღალატე არაერთხელ უწოდა. ადვოკატებისთვის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია, როდის შედგა კომუნიკაცია თავდაცვის ყოფილ მინისტრსა და დავით ხიდაშელს შორის და როგორ აღმოჩნდა, რომ რუკებზე ინფორმაცია რუსეთიდან მხოლოდ წინა საარჩევნო ჩემოვიდა. პროკურატურამ ადვოკატებს დაასწრო და ირაკლი ღარიბაშვილი კარტოგრაფების საქმეზე 14 დეკემბერს გამოკითხა. ადგვერდიან დაკითხვის ოქმში ღარიბაშვილი არ ახსენებს არც ბიძინა ივანიშვილს და არც მიხეილ სააკაშვილს, რომელიც სატელევიზიო ეთერებში ტერიტორიის გასხვისებაში ბევრჯერ დაადანაშაულა. ჩვენების მიხედვით დავით ხიდაშელი ღარიბაშვილს თავისი სურვილით დაუკავშირდა წინა საარჩევნოდ. არადა დავით ხიდაშელის ჩვენებით მას დახმარება ბიძინა ივანიშვილმა სთხოვა. თავდაცვის მინისტრი სამინისტროს კარტოგრაფების თედო გორგოძისა და ნოდარ ხორბალაძის მიერ მიწოდებულ ინფორმაციებს ეყრდნობა. ნოდარ ხორბალაძე და თედო გორგოძე არგუმენტირებულად ამტკიცებდნენ, რომ საქართველოსა და აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვრის დელიმიტაცია დემარკაციის სამთავრობო კომისიას არ გააჩნდა 1938 წელს გამოცემულ 1-500,000-თან მასშტაბის რუკაზე ორმხრივად დამტკიცებული საზღვრის ხაზის ამსახველი კარტოგრაფიული მასალის დედანი. ხოლო ამ ამონახაზიდან სრულყოფილი ინფორმაციის აღქმა და შესაბამისად მის საფუძველზე რაიმე ანალიზის გაკეთება შეუძლებელი იყო. ღარიბაშვილი დეტალურად ყვება, როგორ შეიტყო პრობლემის შესახებ და ამტკიცებს, რომ დახმარება მამა კირიონმა სთხოვა. თავდაცვის მინისტრი არც ბრალდებულებს ახსენებს, არადა მის კარზე გამართულ შეხვედრებში მამა კირიონის ჩვენებებით ივერი მელაშვილიც მონაწილეობდა. ადგილი ჰქონდა მიზან მიმართულ ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებს. კერძოდ, საქართველოში არსებული საარქივო დაწესებულებებიდან მნიშვნელოვანი კარტოგრაფიული მასალის განადგურებას, ხოლო საქართველოს ტერიტორიებთან დაკავშირებით არა მართლზომიერი შეთანხმებების დადებას, რაც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების დაკარგვის მაღალ რისკს წარმოადგენს. კარტოგრაფების საქმის ადვოკატებისთვის ირაკლი ღარიბაშვილის ჩვენება დამადასტურებელია, რომ ის საქმეს საერთოდ არ იცნობს და პოლიტიკური ინტერესები ამოძრავებს. ის ამბობს, რომ კომისიის წევრებს უმალავდნენ ბრალდებულები კონკრეტულ რუკებს 1-200,000-იან მასშტაბს. ამ დროს თავისივე თანამშრომლები ბატონ ხორბალაძეს და თედო გორგოძეს 2017 წელს გამოქვეყნებული აქვს ნაშრომი, სადაც გამოყენებული აქვს ზუსტად ის რუკები. ჩვენთვის უფრო საინტერესოა დავით ხიდაშელი როგორ დაუკავშირდა. ჩვენ ვიცით დავით ხიდაშელის ჩვენებიდან, რომ ეს იყო ბატონი ივანიშვილის ჩარევით. ღარიბაშვილის ჩვენებას აკრიტიკებს ივერი მელაშვილის ცოლიც. თამარ სულაძის თქმით, საქმე რუსეთში დაიგეგმა და საქართველოს ხელისუფლების ხელით ხორციელდება. რას ქვია განადგურება, მთელი თავისი ცხოვრება ეს ხალხი, ეს ადამიანები და კომისია საერთოდ ცდილობდა, რომ ქვეყნისთვის რაც შეიძლება სასარგებლო გადაწყვეტილებები მიეღოთ და შეთანხმებები დაედოთ, ამისთვის ყველგან ეძებდნენ რუქებს. ირაკლი ღარიბაშვილი პირველია, რომელიც მოქმედი ხელისუფლების მაღალჩინოსნებიდან პროკურატურამ გამოკითხა. ადვოკატებმა უკვე მოამზადეს ახალი შუამდგომლობები. ისინი ბიძინა ივანიშვილისა და სალომე ზურაბიშვილის წინა სასამართლოს ხდომაზე გამოკითხვას მოითხოვენ.